უნდა გაგითხუნოსო, გაიგე? ანუ ქვაბი უნდა აი ესე დაჭრით. აი გასული ტყვი ამით ბატონო დავით, უყურე, აი ამოდენას რო აი კერდის ხორცი აიღეთ. ეს ამიწი კარგა ისაქენი დაბლა ჩამოდის. ესეც აწყურის 20-ში ვიყიდეთ ნიკოძიასთან. თბილისში ეგ მაღაზია. ის რა ღერო? Google-ში შეგიძლიათ ჩაწეროთ. ნახე როგორ მიყურებენ ბატონო დავით. ქოხში მიდი. და ის არის რა ქვია. საჭმელი მოიტანე ძაღლებს. მაგათ ხო წამოუღეთ. ნახე! კი. აი, ეხლა ნახე შენ. სამნი არიან. ტაისონა ნახე როგორ გააქტიურდა რა ვქნათ, ისე დაუყარე რომ მუჭა დაუყარე. ჰა? მუჭა დაუყარე. ერთი მუჭა ტაისონას აქეთ დაუყარე. ახლო არ დაუყარო. ბალახში არ ჩაყარო, მიწას დაყარე რომ ადვილად აკრიპოს. აქ. დაყარე. ხელიდან. მიდი ეხლა იმას დაუყარე ეს ბიჭო. მოდი. მოდი. მე იმასაც დაუყარო. აი მაგას ბევრი დაუყარე რა. კაი, ორ მუჭას. მაგას ფეხით კივა ბიჭო, ნახე როგორ რა დღეში აქვს ფეხი რა. აუ. იმასაც დაუყარე. ხო მოგეცი? აა, ბიჭო, ეს დაჭილი რომელიც არის ყველაზე მეტი მაგას დაუყარე, გაიგე? ორი მუჭა დაუყარე ამას. ოი. მე ძაღლებს პარკი რო ავაცალე. რავი, მაგათი ნაპირალია და მაინც, რავი, ტყეში არიან. ახალი ხელთათმანები გავიკეთე. ანუ ამას დავჭრი. ოდა ნიკოძიას დავაჭერინე რა. იმით. იახია რაც. ძოლები გავატეხინე და იყოს ესე არა ვანო, ესეც მოუხდება. ნუ და კიდე ხაშლამანო 1 კილო ხორცით არ გააკეთო. მინიმუმ 2 კილო უნდა იყოს, ნუ ან 3 რა.